მეგობრებო, დღეს ვიღებთ Brawl Stars-ში, რა თქმა უნდა, უნდა მოვიხოდოთ. მოვიხოდოთ და რა, ჩემ რაღაცებს განახებთ. ეხლა შევედი რა ნახე რომ 23, იმიტომ რომ ეხლა დატოვე პამფერი, კურსერ, ჰაი, ტანკი და ასეთი მოდი ეს სამი რაცღა ძალა დატოვე მეგობრებო. ხო და ეხლა მთავარი რამე უნდა განახოთ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, 5 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო. არ დაგავიწყდეთ კიდევ გამოწერა არხის მეგობრებო. ნახო, აქ ნიუსებში რომ შევედი, განახებთ რაც ვნახე მეგობრებო. ძალიან სხვა იმფერი რამე ვნახე. ხვდებით ხო უკვე რა ხდება ან ამოგვივა. მგონი რა ეხლა ამოგვივა ესა ან იცინე რა რა შეიძლება ცუდი რამე ამოგვივიდეს მეგობრებო. არ ვიცი. წინაზე ეს ექვსი ამომიგდო და ამ ექვსი და არაფერი არ ამივა და მეგობრებო. ამ სამი და იმედია ფინქსი. გაიგონეთ რომ ფინქსი მინდა. ფინქსი არის ჩემი მეორე ძალიან მიყვარს. თან ძალიან გასართობი ბრავლერია და თანაც ძალიან ვერთობი ამ ბრავლერით და ძალიან მინდა. მითიკიცა, იშვიათიცა. ძალიან მაგარი ბრავლერია და იმედია ამ სამი და ფინქს დამიგდებ. 170 მილიონია შესრულებული ასასინებით უნდა ქნა ესენი. ესე ვითაც აწერია ასასინებით უნდა მაყრაო და მე ასასინებით მაიდობს რომ ესე ეხლა ფინქსი ამ სამი და რა მიყავს ძალიან გამიხარდება. ამათ წინასწარ არ ნახავ, ხვალ შევალ ხვალ ვიდეოს გადავიღებ მეგობრებო ნახავ ან რომელი იქნება ფინქსი ან ეს რაცხა ბანძობა დასაყენებელი სურათთან 987 ამას რაცხა ჰქვია რა გასაძლიერებელი. ძალიან გამიხარდება ფინქსი რა მიყავს, იმედია ფინქსი, იმედია რენდომად ეს ერთი იმედია მართლა რენდომად არ იქნება და არ გვეტყვის და ძალით იქნება და იმედია ძალით მოგცემს ფინქს. იმედია ეხლა ფინქსი რომ არ მომცეს, არაფერი პირობა მაქვს მეგობრებო, ეხლა ფინქსი თუ არ მომცეს, წავშლი Brawl Stars-ად, Brawl Stars-ის ეკაუნტს კი არ წავშლი Brawl Stars და მერე თავიდან გადმოვიდე და ეკაუნთით დამრჩება. თუ ფინქსი დამივარდება ძალიან ფინქსი თან ძალიან მაგარი ბრავლერია. ვუყურებ ფინქს და ძალიან მაგარია. ძალიან მინდა ფინქსი მყავდეს. რამდენი ხანია მინდა ფინქსი და არ მყავს. იმედია ეხლა მაინც მეყოლება ეს უმაგრესი ფინქსი მეგობრებო. ხო და ეხლა ბრაულ ბოლში შევიდეთ და გავაკეთეთ ბრაულ ბოლი არ მიყვარს. სხვაში შევიდეთ. ნოკაუთი არა, ეს ბასკეტ ბრაული მიყვარს. უმაგრესია ბასკეტ ბრაული. და. ეს პერფი. როგორცა ვახ წინაზე მეგობრებო რობლოქსში სტილე ფნაფის ვიდეო დავდე. ჩავწიო. ვახ ეზა ხო სტილე ფნაფის და ძალიან მაგარი იყო ვიდეო, თვითონ ცოტა ნახვა ქონდა, ოღონდ ეხლა ძალიან დიდი მადლობა რომ 7 გამომწერზე ამიყვანეთ მეგობრებო. ძალიან ვინც და ერთ-ერთი კომენტარს მოვახდენ ეხლა ვიდეოში. ის შორტ ვიდეო დავდე, ჯერ ამას გეტყვით, შორტ ვიდეო დავდე და დღეს აქვს 14 ლაიქი და 1100 ნახვა. ძალიან მაგარია. მართ სათაური აწერია მართლა ჰაჰაჰა. ძალიან სიგიჟეა. 14 ლაიქი და მაგის 15 ლაიქი გამომწერი მყავდა. ეს ვიდეო რომ დავდე, მერე ერთი საათის მერე 17 გამიხდა. მგონი ამ ვიდეოს გამოვიდრებ, ძალიან მაგარი ვიდეოა, მეც მომეწონა ჩემი ვიდეო. ხო? მოკლა, ეხლა ერთ კომენტარს მოვხსენ, გიორგი თუ რაცხა ესე ქვია, ისიც იუთუბერია, რა თქმა უნდა მე გიორგის არხი, ეხლა გიორგის არხი რა თქმა უნდა, ჩემი აზრით თვითონაც ვეყოლები გამოწერილი და რა თქმა უნდა მე გამოვიწერე. მიხედავები რა გამწერა ამ ქრავ. ხო, მომწერა ამ თამაშს რა ქვიაო და რა თქმა უნდა მე სიმართლე მივწერე, როგორც ყოველთვის, აბა რა უნდა მიეწერა. ხო და ვუთხარი ამ თამაშს ტელეფნაფშია. არ ვიცი, გიორგი თუ გინდა გადაიღე შენ არხზეც მოგეხოდება. მგონი ახლა 13 გამომწერი ყავს. მეც გამოვწერე არხი. და მაგიტო ვახ, გვიგებენ. ყველაზე ცუდი რამე რაც შეიძლება მოხდეს მსოფლიოში. ისედაც მოკლა მჭირდებოდა ისე რომ მოგება. თროფებზე მე ვერ ვფიქრობ. ხო და თუ გინდა გიორგი გადაიღე შენ არხზეც მოგეხოდება შენი არხი პლეიერ გეიმი რა თქმა უნდა. და ვქნათ რა დავიწყოთ. დამარცხება. გიორგის არხზე გადიდეთ ამოხანათ ზოგიერთი ვიდეოები ვნახე გიორგის და რა თქმა უნდა მე ყველა მისი ვიდეო დაულაიქე, რადგან ძალიან კარგი იუთუბერია, მაგარია, მართლა დაუფასეთ შრომობს და მე დაუფასე და გამავწერე არხი და დაულაიქე ძალიან ბევრი ვიდეო. დანარჩენი ვეღარც ვნახე. არ ვიცი ბრაულ სტარსს იღებს თუ არა, მაგრამ ვერ მოვასწამ მგონი არ იღებს და გიორგი თუ გინდა ბრაულ სტარსის გადაღება დაიწყე. ოპა, გოლი. ნუ ბრაზობ დინამაიკ. ოხ, შეგითხარი. ა მიღადავები დამსკანა. აუ. ედგარმაც რომ მოკლას ისეც კაი იქნება, მაგრამ ყველა ვინც ვართ ისინი იცვლება. მოვიგეთ ვიქტორი. ურა, მადლობა. აუ ეს ბუფები თუ რაც ხა ქვია. რა არის? კარგად მაინც ვერ ხვდები. კი ვხვდები მაინც ბანძბარამი რომ არის, წონთ. მაგრად მაინც ვერ ხვდები. ქროუც განახებთ რომ დაალაიქეთ რა არის? ძალიან მარტივია დალაიქება. ეს მაიმუნური ივენთის გამო 23 გვაქვს ეხლა და ხვალ მორჩება ეს მაიმუნური ივენთი. აქედან რომლით ვითამაშო? მორტისი ჯერ ერთხელ ვითამაშე. ვერ გავაძლიერებ, მეზიზღრება. მე მაგიტომ არ ვაძლიერებ, რომ მეზიზღრება მეგობრებო. ისე აბა არ გავაძლიერებდი, დავმახსავდი. აუ ჩემი ეხლაც რომ ვფიქრობ ჩემი კაი ეს მეგობრებო, ეხლაც რომ ვფიქრობ თანაც სასაცილოა ფინქსის რენდომა ძალიან მინდა ფინქსი მყავდეს და იმედია მექნება ფინქსი. აუ შენ ხომ ტვინი წაიღე ჩემი კაი. ძმა ბარემ მომკალი. რაღა აკლია მომკლას? აუ ვინ მომკლა? არ ვერ დავინახე სამწუხაროდ. ოპა ორქულიანი. სამქულიანს ისედაც ვერ ჩაგდებდი, როგორ ვერ გავიგე. აუ მიღადავები. უ ჩემი კაი. ძმა ამფერი რა მქნა ჩემი კაი. აუ ყველა მე მესრულა. ჩითერები არიან ან თიმე. აუ ჩვენ გარში ჩაგდება რა მიკო. მიკო კი არ რიკო უფრო სწორად. მიკო სულ სხვა არის. არ ქნა, არ გვიღალატო. ა მაინც მიღალატა, ხედავთ? ესე არის. ოპა, ამ ფერი კარგი რაც ხარ კი ვქენი, მაგრამ. გოლს თუ გავიტან, უფრო კაი იქნება, ვაიმე შე რა გითხარი. დაიჭირე ხალხი. იმე როგორ ვერ შედის ბურთი? ვაიმე ჩემი გაძვლის. აი ეგ ესაა ქვენი საკოცნაოდ ბურთი. აუ ჩემი გაი ახლა მტვერი წაია. გაიტანე. ესე. რა გოლ რა ის გოლ? გოლი ამდენი ხანი იყო? ვა ნახე. ეს ჯობია ძმა ბრაულ ბოლზე იყოს. ბრაულ ბოლზე ხანჯერ გოლს იძახეს, ხანჯერ ვიქტორის. რა იყო ფეხბურთი კი არა გოლ რომ უნდა დაიძახო? ესე ძმა აბა. აუ მე ქუდიანი ვარ, შენ უქუდო ბანძი ხარ. გითხარი ბანძი ხარ რა? რატო არ გჯერა რა გიშავე? რა ქნა მოგიგე ჩემი ბრალი არა? ორი გავიტანე, მე გავიტანე. ახალი სიტყვა გავიტანე. ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო.